მისი პოზიცია სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით იყო ხოლმე მკვეთრად უარყოფითი. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მისი ეს პოზიცია არ შეცვლილა. გასაგები შეიძლება იყოს ის, რომ ის ამ პოზიციას შეიძლება ღიად ვეღარ უჭერდეს მხარს, თუმცა მე როგორც ერთ მოქალაქეს მაინტერესებს, უფრო მკაფიოდ მოვისმინო ხომ არ შეცვლილა რაიმე მისი მხრიდან და თუ შეიცვალა ან შეიცვლება რატომ, მაგრამ იმედს გამოთქვამ, რომ მისი უარყოფითი პოზიცია სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით არ შეცვლილა. გადაწყვეტილების მიღებისას სასამართლო არის დამოუკიდებელი და დაენ მურავინ, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტი, ნუ განიზრახავს, რომ რაიმე ტიპის გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდოს მოსამართლე.